დაბენძურებული მაშა ვერა უქმნის თუ არა მდინარე მოსახლეობის ჯანმრთელობას საფრთხეს ქართული ოსნების გარემოს დაცვის ჯგუფის ხელმძღვანელი ეკოლოგიურ პრობლემებზე საუბრობს და აცხადებს, რომ მაშა ვერა მძიმე მეტალებით არის დაბენძურებული. ლაშა ჩხარტიშვილის ინფორმაციით მადნეულის საბადოს ტერიტორიაზე ოქროს ძველი მეთოდებით მოიპოვებენ, რაც ადგილობრივთა ჯანმრთელობაზე უარყოფითად აისახება. გარემოს დაცვის ჯგუფის ხელმძღვანელმა ეს განცხადება დღეს მადნეულში ქართული ოსნების ბოლნისის მაჟორიტორობის კანდიდატთან ერთად გააკეთა. ჩვენი მოთხოვნა ბუნებრივია, რომ მოხდეს ტექნოლოგიების შეცვლა, მოხდეს გადაიარაღება ამ წარმოებისა, ვინაიდან ამ შემთხვევაში შედარჩუნებული იქნება ორივე ინტერესი, როგორც ეკონომიკური, ასევე ეკოლოგიური. ყველაზე მთავარი მაინც არის მოსახლეობის ჯანმრთელობა და სამწუხაროდ მე თვითონ როგორც ექიმი ყოველდღურად ხვდები იმას და ჩემთან მოდიან დაავადებული